Adam. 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 Mamico. Mama. Mama. Adam. Adam. Humerto chemo. Adam. Humerto. Clint. Modiak. Vipove. Adam e Vipove. Eşmaki Sibneleşi. Თავისუფალი ხარ ძმაო. გამარჯობა ბილ. მთავარი ოფისიდან დარეკეს. მერე ცუდადაა საქმე. მოგესალმებით. ვის ელაპარაკე? ჯენის. ერთი წამით. გისმენთ? გამარჯობა. Magas მნიშვნელობა არ აქვს. Radgan ფეხებზე ხიდია. Ho, შევახსენებ. 7-ის ნახევარზე. Ara. Იმიტომ რომ ასეთია. Კარგი, მეც მიყვარხარ. ნახვამდის. Ოდიში. თავროფიში უნდათ რომ კონტრაქტი დაუყოვნებლივ შევიდეს ძალაში. Კლინტ, თვის ბოლოს შენი თანამშრომლები უნდა გაათავისუფლო. Რამდენი კაცი? 4. 4. Bill, ღმერთო ჩემო, 4 კაცი უნდა გაუშვა? Სხვა გზა არ გვაქვს, ჯობია 4 გაუშვა ვიდრე 50. Ხო, ოფისში დარეკე და სხვა ვარიანტები განიხილეთ. Აზერს არ შეიცვლიან კლინტ. Машин ჩამოვიდნენ და თავად გაყარონ ყველა. Ამ ბიჭებს სამსახური და ფული ჭირდებათ, რათა ოჯახები არჩინონ. Ოდიში ბილ, შენ არაფერ შუაში ხარ. მესმის. Რა ხდება გარი? Ვიღაც ტიპი მოვიდა, ამბობს, მისი ძმა ვარო. Ადამი მოვიდა. Მადლობა. Gari, ახლავე გამოვალ. გამარჯობა, ადამ. გაგიმარჯოს. არ მეგონა თუ აქ მოხვიდოდი, მეგონა სახლში გნახავდი. Mindo da mena khasad mushaobdi. Imedi maqs ditkhans ar galodine. Ara, tan qava momitanes. Da shens ar dagilebia. Ara. Es ragats. Chveni bavshobis mere agdebs, kho?
Ha. Anu mamikos sakmes agrzelev. Შეიძლება ასეც ითქვას. Მე ახლა ოპერაციების მეთაური ვარ. Მამას ეზიზღებოდა მაგიდასთან ჯდომა. Ო. Თუ გინდა აქაურობას დაგათვალიერებინებ, ბევრი არაფერი შეცვლილა. Კარგი. Კარგი. Მაგრამ თავზე უნდა დაიხურო. Გონიშ ჯობს სახლში გნახო. Წავალ ქალაქში გავივლი. Კარგი, როგორც გინდა. Მალე გნახავ. Ვახშამი 7-ის ნახევარზეა რომ გახსოვდეს. 7-ის ნახევარზე. გასაგებია. Ბიძია, ადამს ადრე შეხვედრილ ვარ? Არა, არ გინახავს. Მშია. მეც მშია. კარგი, მოდი ვჭამოთ. ის არის? შეიძლება. აქ იყავით. დაიგვიანე. ხო, მაპატიე. დროის შეგრძნება დავკარგე. გასაგებია. წამოდი, ჩემი ოჯახი გაგაცნო. ბიჭებო, ეს ბიძი ადამია. გამარჯობა. მიხარია შენი ნახვა ადა. მეც მიხარია, სოფია. დაჯექე. გამარჯობა, მეგობარო. გამარჯობა. რამდენი წლის ხარ? 6-ის. ეს ჩემი უმცროსი დაა და ის 3 წლისაა. 3 წლის? გამარჯობა. შენს გარეშე ვიწყებდით. მადლობა რომ დამელოდეთ. დღეს ქალაქში გავიარე. ძველი დროის გასახსენებლად. ხო? ხო. საერთოდ არ არის შეცვლილი. აბა რა გეკონა? ოფისები და ყავის მაღაზიები დაგხვდებოდა. Starbucks-ი მაინც გაიხსნებოდა. აქ უფრო მარტივია ცხოვრება ადამ. ხო. რა იყო? არაფერი მითქვამს. ამ გამოხედვას კარგად ვცნობ. არ მჯერა რომ ბრედლი ასე ძალიან გაიზარდა. ხო, მომავალ წელს ზაფხულში 7-ის გახდება. მაგარია. მასაც ისე უყვარს ნადირობა როგორც მამამის. რა თქმა უნდა. უმეტესად ჩიტებზე ნადირობას იამონებს. ირემზე სანადიროდ რომ წაიყვანო შეიძლება ტირილით მოკვდეს. ალბათ მეც მოკვდებოდი ირმისთვის რომ მესროლა. სერიოზულად. დანარჩენს მე მივხედავ. დარწმუნებული ხარ? კი, თავისუფალი ხარ. მადლობა. 10 წელია ჭურჭელი არ გამირეცხავს. ამიტომ ცოტათი უხარისხოდ გამომდის. ადამ. მას უხარია რომ აქ ხარ. ქალბატონებო და ბატონებო, ამხრებოდა მსუქნებო. ახლა მოგიყვები ზღაპარს რომელიც არ ვიცი. შემოსვლა უფასოა, ამიტომ კართან გადაიხადეთ. სკამი გამოწიეთ და იატაკზე დასხედით. ბიძია ადამი დიდი ხნით გაჭირდება ჩვენთან. არა, ცოტა ხნით შემოიარა.
სანადიროდ ვერ წამიყვან. ვერა, ამჯერად არ შემიძლია. ირმები ძალიან მაღლა არიან მთაში და იქ ასვლა მამაშენსაც კი გაუჭირდება. მაგრამ ძალიან მინდა წამოსვლა. ვიცი რომ გინდა. დაგპირდები, როცა დავბრუნდები შენთან ერთადაც სწავალ. მაგრამ ახლა ძალიან გრძელი გზა გვაქვს გასავლელი. და ხო იცი შე როგორ გიყვარს პატარა დაიკოსთან თამაში? არა. საერთოდ არ მიყვარს. ვიცი რომ გიყვარს. ზუსტად ეგვჭირდება მე და შენს ბიძიკოს. განმარტოვებით ყოფნა და თამაში. კარგი, ახლა დაიძინე. სად მიდიხარ? ბარში ბიჭებს მოვინახულებ. კარგი. რა იყო? არაფერი. არ დამშვიდდები? ექვსი დღე ერთად უნდა ვიყოთ. ხო, გასაგებია, მაგრამ გახსოვდეს, ხვალ ადრე უნდა ავდგეთ. სად ვიქნები? შვიდის ნახევარზე. გასაგებია. უბრალოდ არ მინდა რომ... რა? დროის შეგრძნება დაკარგო. არ დამშვიდები? სანადიროთ მივდივართ კარვებით. ჯარში ნუ კი გგონია თავი. შენს ადგილზე ლუსის ბარში არ წავიდოდი. დაცვრები და ადგილობრივ ქალს მოიყვან ცოლად. ექსტრემალურად მთვრალი უნდა ვიყო, რომ ადგილობრივი დეკეული დავკერო. ანუ მეც დეკეული ვარ? რა? არა, შენ არა. ხო იცი ვიზეც ვამბობ? ექვს საათზე ბავშვებს ვუშვებ შენს ოთახში. კარგი. ჯობს ავეჯი გამოცვალოთ. სახლში 1986 წლის შემდეგ არაფერი შეცვლილა. ტახტით დაიწყეთ. მე მომწონს ეს ტახტი. მეც მომწონს. მაგრამ ჯობს შპალერი გამოცვალოთ. გინდა გავიდე და წესიერი მაისური მოგიტანო? ეს რაგაცია? ჩვეულებრივი მაისურია. ეს ახალი რაღაცა. ამ ტიპს ვიცნობ, მან კომუნიზმი ჩამოაყალიბა. ხო, რაღაც მაგ დაგვარი გააკეთა. ანუ ახლა კომუნისტი ხარ? რატომ ჩამოხვედი? ჩემ ძმას ვესტუმრე და ხვალ სანადიროდ მივდივართ. ბოლო ხუთი წელია კაკაბზე დიდი არაფერი დაუჭერიათ. შენი ძმა ჩგვიდან შეშლილა. თუ გგონია, რომ ირემს მოინადირებთ. იმედი მაქვს, საერთოდ ვერ ვნახავ ირემს. შენ ხომ გეზიზღება ნადირობა? ო, მეზიზღება. შეიძლება კლინტმა ისეთი რამ იცის, რაც ჩვენ არ ვიცით. საით მიდიხართ? მთაზე უნდა ავიდეთ. რა იყო? რა მოხდა? დაგერნტი გახსოვს კომპიუტერების მაღაზიიდან? არა, მაგ მთაზე 10 წლის წინ ავიდა. 15 წლის წინანდელი ამბავია და დაგი გონებაჩლუნგი იყო. მოკეთე არ იყო გონებაჩლუნგი. იყო? კარგი, ხო. რა დაემართა დაგის? მთაზე ავიდა და აღარ დაბრუნებულა. სულ ესა? და ვერავინ გაარკვია რა მოუვიდა დაგს. ნუ ნერვიულობ მეგობარო, ჩვენ მოგძებნით. დასალევს მოვიტან. მობილური დატანე. კი, მაგრამ აქედან 4 საათის გზაზე მობილური არ იჭერს, ასე რომ
შენთვის ძალიან კომფორტული გარემოა. Არა, დამიჯერე, რომ შემეძლოს და გირეკავდი. Ექვსი დღე ჩემს ძმასთან ერთად. დარწმუნებული ვარ, ხეებს დაუწყებ საუბარს. Ღამე მშვიდობის საყვარელო. Ღამე მშვიდობის. Კოინტ. Რა იყო? შენს ძმას არ ესროლო. Არ მინდა ისეთი ამბის მოსმენა, რომელსაც ვერ დავივიწყებ. ცდები ძმაო, უცებ მოტრიალდა და ძუძუების სახეზე ამაფარა. Რას ნიშნავს მოტრიალდა? როგორ მოტრიალდა? Ну, რა ვიცი. Როგორ მოტრიალდა მაინც? Мерто чемо. Бичебо гვიანია. Хо. Унда წავიდე. Გაგვიმარჯოს. გამიხარდა თქვენი ნახვა. ჩვენც. Იმედია მომდევნო შეხვედრისთვის კიდევ 15 წელი არ დაგჭირდება. კი, მაგრამ თუნდა მჭირდა. ვიცი თქვენ აქ იქნებით. Იმედი მაქვს ასე იქნება. Კარგი, წავედი. Კარგად. დროებით. Țin iqure. Kargat. Адам. Адам. Адам, ღმერთო ჩემო. Რა დაგემართა? Клинт. Макет. Საშინელი ლეიბი გაქვს. უკმაყოფილება არავის გამოუთქვამს. Coffee. ყავას დალეო? გაერთეთ შენ და შენი მეგობრები. გარეთ დაგელოდები. Магария. What? Ра. Мак чанташи ра чагетება. Саჭმელი და საძილე ტომარა მომაქვს. Როგორი საძილე ტომარა გაქვს? Магас რა მნიშვნელობა აქვს? Იქ გაიყინები. არ ვიცი როგორი საძილე ტომარა. ეს რა არის? მე თვითონ ჩაგილაგე, ბატონ. ეჭვის ნიადაგზე.
Momis mine შეიძლება ნადირობის თემაში კარგად ერკვევი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბარგი უნდა ჩამილაგო. Კარგი. Машин შენი მანქანით წავიდეთ. Რატომ ხარ ასეთი ნაბოზვარი? Предал мамас ძველი მანქანა გაგიცვლია. О, мама წლების წინ გარდაიცვალა. Მან სახლი და მანქანა დაგიტოვა. Კიდევ რა დაგიტოვა? Სინანულის გრძნობა? Გული გამიხეთქე. Არ გადმოხვალ? Დაღამებამდე მინდა მივიდეთ. Ეს მამას იარაღია, ხო? Კი. შეიძლება შენი თოფით გავისროლო. Არა, მამას თოფით გოძილასაც კი აცილებ. შეიძლება მე ვატარო. Მაგაზეც უარს გეუბნები. Mzat khar? Ara. Მიყვარს აქაურობა. О, მაგარია. Სადამდე უნდა ვიაროთ? Ფეხით დავიძრებით იმ წერტილამდე მივალთ და პლატოზე აღმოჩნდებით. Მაინც ვერ ხვდები კვადროციკლით, რატომ არავდივართ? Ეს არის სატრანსპორტო საშუალება, რომელიც სწორედ ასეთი მომენტებისთვისაა დამზადებული. Რადგან ჩვენ ძველ მოდურად მოქმედებთ, მინდა რომ ძრავის ხმა და საწვავის სუნი უკან მოვიტოვო. Поэтурия. Ану платозе фехи тавдиварт. О, рато мекитхеби. Убралот кушин бичები амбობდნენ. Карги митхари ра гитхре шен макалбатонებმა. Исети араფერი митхрес რომ манд агаравинадис. Моди გამოვიცნო. Даг гренზე მოგიყვნენ? Хо. Дагс აქ араფერი ესაკმებოდა. Типи нахევრად გონება ჩულუნგი იყო. Цивилизабул самқароში სიტყვა გონება ჩულუნგს აღარ ვიყენებთ, რომ იცოდე. Კიდია. Ხალხი აქ იმის გამო არ მოდის, რომ რთული სამოძრაოა, თორემ შენი ზღაპრები ყოველას კიდია. თან დარწმუნებული ვარ, რომ უზარმაზარი ირემი გველოდება და იხვეწება მომკალითო. თან ეს შენი იდეა იყო. მომკალით. უზარმაზარი ირემი იხვეწება მომკალითო. ეს იგულისხმე. კიდია. Რომ წავაცილოთ, მაინც მივუახლოვდებით და შენს თობს გადავარტყავთ, ხო? კარგი, დამშვიდი ძმაო, წამოდი. დავხოცოთ ირმები. მოუკლათ. მოუკლათ. კარგი, გლინდ. სამიზნეში ამოიღე. თავი ახლოს ნუ მიგაქვს. Пирикит, шенскен моцие. Касакебия. Марჯვნივ და უმიზნე, ქარი აქეთ წამოიღებს. Сჯობს მკერჩი გაარტყა. Карги.
როცა მზად იქნები ისროლე. მოკვდა. ყოჩა ხშვილო. ახლა იწყება მძიმე სამუშაო. ღიარულება გვხვდება მაშინ, როცა ცხოველი ძირსეცემა. პირველი მსხვერპლის შემდეგ ვაზნა უნდა შეინახო. გასაგებია. დაახლოებით ერთ საათში დაბნელდება. და არ გინდა მანამდე გავისეირნოთ. არა. თუ გინდა წადი. მე აქ დავისვენებ. კარგი. გესმის ხმა? რთულია ვერ გაიგო. გაგიგია ასეთი ხმა? არა, არასდროს. აბა რა იყო? დამშვიდი შვილო. აქ უამრავი მაღარო, ალბათ მიწას თხრიან და ხმა ამოდის. შენ ახლა ქალაქის ხმა ურსხარ მიჩვეული და მაგიდო ვერ ისვენებ. მსგავსი ხმა არასდროს გამიგია, არც ქალაქში და არც სხვაგან. მიწას ნამდვილად არ თხრიდნენ. სერიოზულად? რა იყო? ცეცხლი? კარგი რა. ფეხით სიარულს ხვალაც მოვასრებთ. ახლა მცივა. ტანსაცმელზე ბოლის სუნია გვივა. კარგი ხო? კარგი. ახლა ნადირობ და მაგითო. ირმის ფსელი არ წამოიღე? მაგით არ ვიქრობდით სუნს? მართალია. და აბა რა პრობლემა გაქვს? კარგი. დღეს ასე იყოს. გასული რომ იყავი, რამე ხომ არ გინახავს? პატარა ირემი დავინახე. მართლა? მაგარია. ანუ შორს წასვლა აღარ მოგვიწევს. ალბათ დაკარგული იყო. წლის ამ დროს დიდი ირმები მთაში არიან. მაგარია. ეს რა არის? არაფერი, დაიძინე. ვერ ვიძინებ. ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს რაღაც მიახლოვდება. გეჩვენება. მოიცადე. რა იყო ეს? კარგი, ნუ მეხუმრები. სერიოზულად, რაღაცის ხმა გავიგე. კარგი, წავედით აქედან. ამის იქით ვეღარ წავალ. ხომ გითხარი? აქ ყველაფერს შედარებით მაღალი ხმა აქვს.
გაიღვიძე ძმაო. აქედან ფეხით მივდივართ. არ შეიძლება კვადროთი წავიდეთ. არა. Deda, deda, როგორც იქნა გავარტყი? Sad არის ადამი. Savita, კარგი, გამარჯობა. გაგიმარჯოს. დაიგვიანეთ. Ხო, წელს უფრო ღრმად შევედით. როგორ გაერთეთ? Მაგრად. პირველად მოინადირა ირემი. იდირა? რა თქმა უნდა, არა. ადამიც უნდა წაგეყვანა. მაინც არ წამოვიდოდა. ჩვენ უნდა გეკითხა. გქონია რომ კლინტი უფრო გიყვარს. არა, ასე არა. უბრალოდ მე და კლინტს ერთი და იგივე ინტერესები გვაქვს. და იქნები ბავო ისეთი რამ რაც ადამიანს აინტერესებს და შენც. სანამ მომიახლოვდები ჯერ ხელები დაიბანე. Gadi akedan. Gamarjoba adam. Aba, gamoitsani. Adam, midi gamoitsani. Irems gavardqi. Pirdapir mkerchi gavardqi. Ochakh, rogorc ikne raghats mokali. Mamam tkva amaze didi iremi tslebi ar minakhavso. Faktiurat 14 isris khela iqo. Ar vitsi egras nishnavs. სადგარში კბილანები უნდა დაითვალა და ის ვიგულისხმა რომ ფეხებზე მკიდია. კომიქსების საკითხავს ჯობდა რომ ჩვენთან ერთად სამოსულიყავი. ინტერესი გაგჩენოდა. დღეში მიარა და მოსაკლავად რაღაცების ძებნა დამეწყო. არ მინდა, მადლობა. რა ცუდი ტიპი ხარ. შემეშვირა. ზირო. მოდი ერთი. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. ეს ვარჯიში იოგასგან განსხვავდება, არა? მოკეთე. კარგი ამბავი ისაა, რომ მხოლოდ ამ თის მწვერვალზე ასვლა გვიწევს. ცუდი ამბავი კი ისაა, რომ შორიგზით უნდა მოუვაროთ. იქ უნდა ავიდეთ? ხო. და პირდაპირ რატომ არ ავდივართ? ძალიან ციცაბო კლდეა. თოგები არ გვაქვს და თან 20 კილოიან ჩანთას მოათრევ. არა მგონია სახიფათო იყოს. ერთი შეხედვით ვერც მიხვდები. საათნახევარი ფეხით სიარულის დედაც. მიაქავალ. მოიცადე. უკვე დავბერდი და ზურგზე ვერ შეგისვალ. კარგი. არ მოკვდე. შენი
Argesmis? Merto chemo. Comerto. Cargi bice bo sakmarisia. Clint heli gaushi. Sakmarisia. Cargi. Adam. Zadi magi da gasharle. Clint pinzuri da sisxliani maisori gaixade akhlave. Me da biza shenits asev chqobobdit kholme. Shenits mats aseti akhvari iqo. Akhvari ar aris. Tkven ubradot ganskhovebuli tipebi khart. Gonia pirveli khar, vints umsros matsmam gaagiziana. Ar vitsi. Ar sheizleba normaluri biji iqos. Vitsi, shen zmas ar mosts is rats chven mogts da shesabamisat fikrobs rom shen ar khar normaluri. Ver vidan adams. Dro qvelapers tsulis megobaro. Aset ragatseebze tvalebi unda dakhucho da iqo uprosi zma. Etsdebi. Kargia. Ახლა წადი და ხელები დაიბანე. სასაკლაოს სუნი აგდის. მიყვარხარ мама. მეც მიყვარხარ შვილო. Ubralot mitxari Rembo. 300 metris moshorebit dateke. 300 metris anu 3 saphegburto stadionis moshorebit. Kho. Mere aket gadmoagde da marsxniv gaitsie. Da tu Irems da vinakhav ratom ar unda vesrolo. Me kho maqs topi. Radgan sheni sakme Irmis chemsken gamoqvana. Gasagebia. Radgan pirveli shen ginda rom gadqortsno. Kargi kho. Gavtqortsno. Zadira.
Ațile? Ara, gavartri, magram, arzaiksa. Arm gera, rom gaisrole. Arzme, sad gavartri. Kerchi, magram, mainzgana grzosia ruli. Rogori igo. Didi igo. Kargat khar? Gigi. Zamondi, davigirot. Ce dau rames? Ara. Es raris. Raris, arvici. Zamodi, zavidet. Adam, zamodi. Esra Jandaba. Vahshamia. Zalian gemrili ikneba. Arm gerarum isrole. Armegona tu odesme shezlebdi. Nu tu esheni gavi. Magrat arm siamune psekpakti. Khurts khocham. Ara? Gonis jobs halu da brundet sahlshi. Ara, irem swer da vtovet. Sahlshi tsasula ratom moginda. Es homsheni idea igo. Ratom moginda ak chamosla. Suda dargeubnebi ise da tsmindoda da mereka, magram. Ratom. Kalakshi da bruneba msurda. Tchutmetit zilis shemdek? Fikrob zora da virci edro. Tumca shen akcija chemi stumroba sanadiro tavgada savalat. Me megona ubralot karvebit gavidodit. Am bolodros sizmrebs khedav. Anu ak musula sizmrebis gamogindoda? Cotati utsnaurad mechveneba. Mama ses ambavi gauhardeboda. Ratom? Radgan vnadirob? Ara shedebilo, radgan? Ratsarunda qopiligo? Is ჩვენი mama იყო. Შენთვის უფრო იყო mama. Როცა ჭირდებოდი, მაინც არ ეხმარებოდი. Მას არ ჭირდებოდი. Რადგან შენ ყავდი. Მარტოს მომიწია მასზე ზრუნვა. Გონია ვერთობოდი? Მართლა გონია რომ ვჭირდებოდი. Მე მჭირდებოდი ადამ. Მინდოდა რომ ჩემთან ყოფილიყავი. Მე უბრალოდ. Იცირა. Kargi da ivitsqe. Is qovltvis kitkhulobda, ainteresebda, rasaketebdi da imedi khonda rom ertkhel mains ezveodi. Dagrzalvaze khon viqavi. Dagrzalvaze. Ek shentvis iqo bolo shekhvedra. Ak amistvis ar mosulva rom mama davitsva. Chveni tskhovrebis eg monakveti tsarsuls chabarda. Mă ubralod dau pirdi rom dgomareobas gamomastorebdi da roca ak amosla mirchie vipikre vipikre tsigns dakhuravdi. Me da shen mama chvenze verazdro shevtakhvdebit. Tu es ar gatsukhebs mashin mzad var davkhuro tsigni. Ar moqtsans kho?
Ra idga shensa da mama shoris? Shen. Vin har. You okay? Kargat har? Yeah. Ki. Uvradot tsudi sizmari vinakhe. Zalian tsudi. Ginda satamasho mokce. Adam, vipove. Humrob. Magaria. Zavedit. Zamo. Ikene bakidan da vinakhot rame. Said. Jantaba. Zamodi. Ეს რა არის? Ადამ. Ეს რაღაც საშინელება. ერთი წამით. Არა, არა, ადამ. აქ შესვლა ძალიან ცუდი იდეა. ეს ადგილი მეცნობა. მისმინე. ფეხებზე მკიდი აქედან უნდა გავიდეთ. Ხო, მართალი ხარ. Წამოდი, დავახვიოთ აქედან.
Adam Nila Iare. Adam. Ciandaba. Adam, gauzeli megobaro. Moițade. Ეს რა მიქენი? ბოდი შეცმაო. სხვა გზა არ მქონდა. რომ არ მემოქმედა, შეიძლება ფეხზე ვეღარ დამდგარიყავი. Morfi ar gauks tamoghebuli. Ara bodishi. Raginda, memogazudi. Shegizlia tsado, magram ara mgonia rame gamovides. Aricers. Хвалм делозе гавалт да кидев ერთხელ ვწდით. Карги? Карги. Ис ра иго зевит. Зустат вер гетквизмау. Რა იყო? Არაფერი. Უბრალოდ ჩემი წარმოსახვის უნარმა დამჯაბნა. Რა დაგემართა? Სავარაუდოდ მოხუცი რემი იყო. Რქები დამტრეული ჰქონდა. Შე რა დაგემართა? არ ვიცი. Შე ხომ თქვი, რომ აქაურობა მეცნობაო, მაგრამ აქ მას შემდეგ არ ყოფილხარ. Როდის? არ გახსოვს? მე და მამას დაგვიკარგე. მაშინ 4 წლის იყავი. სადღაც ტყეში წახვედი. რა მოხდა? არაფერი, რამდენიმე საათში გიპოვეთ. მამა ბარკს ალაგებდა და მართლა არაფერი გახსოვს? არა, არ მახსოვს. Garet gamos la ar giqvarda. Akhlats ar miqvars. Mamas gei egone. Gakhsos mama, sulelul ragatsas rom izaxta. Ofishi qopnaze da nadirobaze. Ცუდი ნადირობის დღეჯობია, კარგ სამუშაო დღესო. ყველაზე მეტად მაგაში ვერ ვეთანხმები. ეგ უკვე რაღაცას ნიშნავს. რა ეტაკატყვავებს? ადამ! ადამ! რა ხდება? ეს რა იყო? ახლა მე მივდივართ. რამ დამიჭირა? წამოდი. ეს რა იყო? რატომ არ მეუნები რა იყო კლინტ? არ ვიცი. ასეთი რამ პირველად ვნახე. ღმერთო ჩემო. ეს იმას არნიშნავს, რომ თას არ უნდა მოშორდეთ. ფეხებზე მკიდია რა იყო? დათვი რომ ყოფილიყო, ახლა ორივეს დარხეული გვექნებოდა. კარგია, ჯობია გავიქცეთ. შიშით და ჩაფსმით აქაურობას ვერ მოშორდებით. იცი მაინც ად მიდივართ? ვცდილობ, რაც შეიძლება შორს წავიდეთ. ეს რას ნიშნავს? აბა რა ვქნათ, მითხარი? იმ რაღაცას დაუცადოთ? ცოტაც, მოდი.
Da, Jackie. Moody. Cargat har. Shegizli ak da melodo. Tu chems garda. Sva vinmes ana rames da inakhav egreve es role. Male davbrundebi. Ak iqavi. Mobiluri sad gaqs. Chantis jibeshi. Gmerto. Kargat khar? Ki. Da kargi ikneba tu chota chkara imokmedeb. Kho, mivdivar. Cargat har? Ho! Jandaba. Adam, kargat khar? Ki, kargat var. Kargi chamovdivar. Midi. Adam, ragatsas vkhedav. Ras. Adam, shenken modis. Psadaris. Veraphers vkhedav. Adam, shen stin dgas, es role. Jandaba. Ara ara. Ara.
შენი დედაც. Quella per i rigzia. Com'erto? Com'erto? Adam, akhar? Akhedan gagiqvan. Arce mitlia. Arce mitlia. Thank you.
Kisvent. Sophie. Hello. Romeli khar. Me var, Sophie. Clinti. Clinti? Ho, Sophie. Me var. Sophie. Khmatsdeba. Satkhar. Ma patie. Rado me bodishebi. Ver mi vatoveb. Clint. Clint. Sophie. Ara. Ara. Sad aris. Adam Shekhar? Gaiguize? Ra moxta? Sad vart? Gonia shegeshvit? Damshvidi, damshvidi. Me var. Tam shvidi. Es me var. Adam. Sad vart. Man khanastan akhlos. Ramdeni khani viqavi gatishuli. Karga khani. Rogor khar. Ramu mivida. Ar vici. Magram tavaria rom dabrumdi. Iseti shegrdzneba mkonda titkos vigats chems tsatrevas tsdilobda. Tsamatria kho. Gmerto. Vgrțină oprob, iseu ce-mi și ea. Clint, ți-am odia că-i dan unde gavi cțet. Mismine, mismine. Quadroși s-a țuavi gavi tavda. Dacă idevr n-a hevari dri s-a valzevart. Amitom, unde ta-i sueno. Gate nebis tanave, David zurebit.
Რა ხდება? Ise vis ragat movida? Sadkhar. Sadkhar. Jandaba. Sad aris. Ar vici. Clint. Clint. Clint, rata gemarta. Jandaba, jandaba. Ara! Ara! Clint. Რა მოხდა? Სად არის შენი ძმა? ის. აი ისიც. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები: თეონა ხვედელიძე და ირაკლი ფრანგიშვილი. ხმის რეჟისორი: მახოშონია. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ.